Adono General Mayoro, მეორე საარტილერიო ბრიგადის პირადი შემადგენლობა დაარსების დღისადმე მიწვნის საზეიმო ცერემონიალზე დაწყობილია. ბრიგადის მეთაური პოლკოვნიკი ტაბატაძე. გამარჯობათ არტილერიის დებო! მიღოცავ დაარსების დღეს! თავისუფლად! მინდა მთელი სული და გულით მიულოცოთ ამ სასახელო ბრიგადას თავისი დაბადების დღე. ეს წლები არ იყო მარტივი, ეს წლები იყო სავსე სისხლით, ოფლით, შრომით, მაგრამ შედეგი სახეზეა. ჩვენ ხავს ერთ-ერთი ყველაზე ძოლისუნარიანი ბრიგადა ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მიმართულებაზე. მე ვარ ამაყი, რომ მსახურობ თქვენთან ერთად და მე მყავს ესეთი მაგარი სამხედრო მოსამსახურეები. 8 წლის გახდა საარტილერიო ბრიგადა, მაგრამ ამ მსახურები საქართველოს. ნომინაცია საუკეთესო საკუთარმოველი კაპრალი დავით სალუქვაძე, ნომინაცია საუკეთესო ზვერავი კაპრალი. მინდა დღევანდელი დღე მიულოცო არა მარტო კიდევ ერთხელ მიულოცო არა მარტო მეორე საარტილერიო ბრიგადას, არამედ ყველა არტილერის, ყველა ქართულ არტილერის, როგორც მოქმედს, ისე ვეტერანს. არტილერია იყო საქართველოს შეღებული ძალების ტრადიციულად ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი კომპონენტი და ასევაც ჩება. დასთავარია მინდა უსულო და მოუწოდო თითოეულ სამხედრო მოსამსახურეს, გვახსოვდეს სამაჩაბლო და გვახსოვდეს აფხაზეთი. მთელ პირად შემადგენლობას მინდა მიულოცო დაარსების 8 წლის თავი. მე მინდა ყველა სამხედრო მოსამსახურეს, ვინც მსახურობდა მეორე საარტილერიო ბრიგადაში, ვინც დღეს არ მსახურობს, ვინც ერთი აგური მაინც დადო მეორე საარტილერიო ბრიგადის აღმშენებლობის საქმეში, მინდა ყველას დიდი მადლობა გადაუხადო. აგრეთვე მეორე საარტილერიო ბრიგადის და არტილერისტების სახელით მე მინდა ყველა არტილერის მიულოცო. მინდა მიულოცო მეორე საარტილერიო ბრიგადის დაბადების დღე, იუბილე, 8 წელი შეუსრულდა და მინდა უსრულო წარმატებები და ის ტრადიციები, რომელიც გამოიხატება მაღალი კუთხით საბრძოლო მომზადების მხრივ.